გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მოთამაშე კი. ხო და დღეს ვითამაშებთ Minecraft-ის შემდეგ ეპიზოდს. ვაშა, ვაშა! რავი, რაღაც მომინდა ეხა. აი სკინი შევიცვალე, დედპულის სკინი მაქვს, მაგრამ რაღაცა დებილობა. ანუ გამოკვეთილად არის. აუ, რაღაცა დებილობა ვქენი. შემთხვევით სხვა რაღაც შევედი, ეხლა გამოვალ, შედი, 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 შედი. შედი, შედი. უი, სწორად შემოსულ ვარ, ჩემი კაი მამე. ეხლა მოკლა ზომბი. და ძალიან მაგრა ქვშია. გადი ზომბოში, დეგენერატო შენ. მოკლედ ავიღოთ ხორცი, ვჭამოთ და ვჭამოთ. რა ვქნა მეგობარო, გიშოვი ეხლავე ღორს. ანუ კუჭი რო ეშლება და ეგეთი ამბავი არა, კუჭი ეშლება ჩვენს საწყალი მეგობარს. აბე! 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 მეგობარო, კრიპერო. გუშინ აი იქ ამოვედით სადღაც აი იქ სად. აიმე! აიმე! აი მეგობარ, აი ძალიან შემეშინდა, აი. აიმე. აიმე გული მაქვს ცუდად მეგობრებო. მოუტრიალდი და უნდა მეჩვენებინა საიდან ამოვედით და იმენა გამიხერქა იმ საზღალმა გული. კიდე მიმიწევს გული ამ დეგენერატი გვირაბებისკენ. ჩავალთ კიდეც. გვირაბო. მაგრამ პრინციპში ჯერ საჭმელი გვინდა. აქ ხო დიდი არ იყო რა, აქ ხო დიდი არ იყო. შანსი არა თუ დიდი იყო, მაგრამ ჩავიდე. აი შანსი არა, ვერ გამაჩერებს. დიდია. ვაიმე, რა დიდია მეგობრებო. პროსტა აი ვერ ვამბობ, ისე დიდია, უბრალოდ. აი პროსტა რა, რა დიდი, რა დიდი. რა დიზევით გაეცალე რა. აბა, მიწა იკრება. მოკლედ, ვჭამოთ ეხლა, ვჭამოთ და თან შევამოწმოთ. აი იქით უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ რაღაც ნაყოფიერი ადგილი ჩანს. იქ გვირაბები არის, მაგრამ ჯერ იქ არ შევალ, რა თქმა უნდა. აუცილებლად შევალ, ოღონდ ახლო მომავალში. ისე შია ზომბის ხორცს რო შეჭამ, ისე რო გშია, ვაიმე. აი იმ ნაყოფიერება. I love you ნაყოფიერება. მოკლედ, აი ცხენებიც, ვაიმე, თქვენ გენაცვალეთ ზომბებო, ზომბებო კი არა, თქვენ ხორცს ხო არ მაძლევთ, არა, თქვენ არ მაძლევთ მგონი ხორცს. ამიტომ არაფერს არ გერჩით. ინავარდეთ თქვენთვის. მოკლედ, გავიქცეთ დროზე სად ხორი არ რამე ვიპოვოთ. დავცხოთ და დავაგდოთ. აქ რაღაცა ძველი ის არის. ძველი ადგილია, სადაც აი ქათამი, ქათმის ხორცი. აბე, როგორ მომენატრეთ? ქათამო. მივხვდი ქათამო, რისთვისაც მოდივარ და რისთვისაც მიჭირავს ხანჯალი. აუ, ხმას რო ხანჯლით მოკლა მეგობრებო. ვაიმე, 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 სად, ვაიმე, უკაცრავად, უკაცრავად. ტელეფონი დამივარდა გულზე. ორი ქათამი. რაო? აი, რაო? ავამოთ ეხლა რა როგორ შევახრამუნეებ. ეხლა ადგილი უნდა ვიპოვოთ დასაძინებლად და ასე შემდეგ. მანამდე შევჭამოთ. ეს არ გვაწყენს. შეჭამე, შეჭამე. ფურა ცოტა ამიმატა. არა და ერთ შემწვარი მთლიანად ამივსევდა მგონი. ნუ შეიძლება. ეს მზე სულ მზირა თუ რა? მზე სულ მზირა არ ტმატინა. სულ გადავუყურე ცხოვრებას და ძროხა, ცხვარი. აა ზომბის ტყავიდან რო ძროხაზე და ცხვარზე გადახვალ, აი შენ გენაცვალე რო არ გაიქეცი. აი შენც გენაცვალე რო ეხა მოკლავ. ჰეი, არ გარბია ეს დებილები. ლოხებო, ლოხებო. მოდი აქ, აქ მოდი, აქ მოდი, შენც მოდი აქ. მგონი საწოლიც გვექნება ახლო, გვექნება საწოლი მეგობრებო. დღე ამ სერიაში გვექნება საწოლი, რაც არაჩვეულებრივია. მოკლედ. უნდა დავჩეხოთ ხეები. მანამდე აი ვიცხოვრებთ აი ამ გვირაბში, ეს ზუსტად ესეთ გვირაბს ვეძებდი, რომ. აი ერთი ეპიზოდიც რომ ვიყოთ გვირაბში. რადგან ნამდვილად არ მაქვს ეხლა სახლის აშენების თავი, რადგან თავი რა მასალებიც არ მაქვს მე ამ ეპიზოდში და ამ ეპიზოდში უფრო სწორედ შეიძლება გავაკეთო სახლი. დიდი იმედებია ეხლა, არა, შეიძლება ამ ეპიზოდში ვიპოვო ხეები, მოვიპოვო საჭმელი. უფრო ამის კენ ვიხრები. შეიძლება თქვენ უფრო გინდათ რომ სახლი ავაშენო, მაგრამ რესურსების მოძიება ეგ უნდა გავაკეთო, მაგრამ შემდეგ მათი აშენება. პრინციპში მეგობრებო, გავაკეთებთ დღეს ამ ყველაფერს. არ დამეზარება. გრძელი ეპიზოდიც გამოვა ცოტა. მეგობრებო, გაციებული ვარ და ბოდიშს გიხდით. ეს ავიღოთ და ესა. დავდგათ მის გვერდით და ჩავაწყოთ ხორცი. ამდენი რესურსი გვაქვს და ხორცი. ვიცი, რაღაც სისულელედ გეჩვენებათ, მაგრამ ამ clay რა არის? აზრზე არა ვარ. მოკლედ, დაახლოებით ერთი წელი არას არა, ორი წელი გაცვლ, ერთი წელი. ორი წელი არას ვთამაშობ Minecraft-ს. აი ორი წელი გახდება ეხლა მალე და აი მართლა მისი გიждები ამ თამაში, აი მიყვარს. ორი ცალი, ვაიმე ორი ცალი ცხვრის ხორცი. რა გემრიელად შეჭამს ეხლა ჩვენი პერსონაჟი. აი უყურეთ. აი აღარ უნდა მეტი ენა. აი შეახრამუნა. აჰა, ეხლა წავალ, ეს ყველაფერი იქნება აქ და აი ხე. ვაი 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 ვაი, ნაჯახი მინდა ეხლა. თუ იცით რისი, არ გეტყვით. ერთი, ორი, სამი. აქეთ ამოვაშენოთ ეს ყველაფერი. წკაპ. წკაპ, წკაპ. ერთი ცალი გამოიწვა. აუ რა ნელა იწובה, როგორ ზოზინებს. მანამდე დავათვალიეროთ რისი გაკეთება შეგვიძლია. მოკლედ. პრინციპში მთლიანად ჩავაწყოთ მეგობრებო. არ გვაწყეს ნამდვილად, არ გვაწყეს, ნამდვილად არ გვაწყეს მეგობრებო, ნამდვილად არ გვაწყეს. უკვე ხმლის გაკეთება თუ შეგვიძლია, ნაჯახის რატო არ შეგვიძლია? ერთ წუთს, ერთ წუთს, ერთ წუთს. აი, იმას პრინციპში ორი უნდა, ვაიმე. აჰა, გავაკეთოთ ეხა ნაჯახი და დავჭრათ ხეები. მოიცათ, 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 ჩესტიც გავაკეთოთ, თუ გვაქვს ჩესტი. ჩესტი, ჩესტი. არ გვაქვს ჩესტი. გავაკეთოთ ჩესტი. საწოლი, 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 საწოლი. საწოლი და ჩესტი. ჩესტი. ორი საწოლის გაკეთება შეგვიძლია. Oh my god. კაი, არა უშავს იყოს. ავიღოთ ნაჯახი. აუ რაღაც არეულად ვაქვს მთელი ის, მერე გავასწორებ. არ დაეხლავე, იმიტომ რომ ვერ ვიტან არეულობას. ეს აქა, ეს აქა, ეს აქა, აი ეხა არ დალაგებული გენდაცვალი. გეხუტურით აქეთ იყო ხე. აი. მოკლედ, მარტო ერთი ხე აქა. როგორც იცით, ეს არის დროებითი საცხოვრებელი, აუცილებლად ავარჩევთ დღეს ამ ეპიზოდში, ანუ აი, როდესაც ის სკინები გამოიწვება, შემდეგ გამოვწვევ სხვა რაღაცებს და გადავბარგანდებით. ეგ რა არის ვაფშე? რა თქვი, რა თქვი, რა თქვი, რა თქვი, რა თქვი, როგორ, როგორ, როგორ? ესე დავჭრათ. ძალიან დაღლილი ვარ დღეს, იმიტომ რომ გადატვირთული დღე მქონდა. ჩავიდეთ ეხლა ჩვენს გვირაბუნაში, რომელიც მდებარეობს აი ცხვარს მოკლავ და მერე გეტყვით სად მდებარეობს. ცხვარო, ცხვარო! აღარ ხარ ცხვარი. მერვე ლეველზე ვართ, არაჩვეულებრივი არის. 11. გენაცვალე. 1 2 3 4 5. მოკლედ, რა გვაკლია ბრონზში? შარვალი. რასაც გავაკეთეთ დაუყოვნებლივ. I believe. აჰა, ეგ იმენა. აირონის ყველა გვაქვს ყველაფერი. რკინის. დავიძინობს. დაიძინებს არა რა დროს ძილია. მაინც რა დროს ძილია, მაინც რა სუსი. წავიდეთ ეხლა ისე ხეებისკენ. მანამდე აქ დავნიშნოთ ესე. აი რატო გადმოყარა ეხლა ისინი? არა. რა არის ეხლა ჩვევა თუ რა არის? მოკლედ, აი რატო აგდებს, რატო? აი არ გადააგდო. აჰა, აღარ აგდებს, მშვენიარურია. ძროხა! ძროხა, მოდი აქ. ძროხა. მოკვდი, მოკვდი. აი სად დავსახლდებით? აი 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 ძალიან მაგარი ადგილი ვიპოვეთ. მაგრამ ჯერ არ ვიცი, ანუ გაშლილი ის მინდა რა. მინდორველი. ენდერმენებისთვის. ეს საუკეთესო საშუალება არის და საუკეთესო რომ აფრთხობს მე, ანუ არ გეკარებიან ენდერმენები. გაბა. მოკლედ დავიფაროთ ისევ ჩვენი ქუდი. ავიდეთ. მოვჭრათ ხეები. რა თქმა უნდა, უნდა მოვჭრათ ხეები, უნდა მოვჭრათ ხეები. აბა რა უნდა ვქნათ მეგობრებო, რა უნდა ვქნათ? უნდა მოვჭრათ ხეები, უნდა მოვჭრათ ხეები. 28 ხე გვაქვს. აი ორი სამი სამი ან ორი სტაკი რო გვიგროვდება, შემდეგ დავიწყებთ მშენებლობას. სახლისა შენასა. წინა ვიდეოში შემიფეხრდა. ერთი ძალიან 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 საინტერესო თამაში არის. TH Royce Quest თუ რაღაცა, ანუ სულ სხვა სახელია, მაგრამ აი იცი. და ის ვიდეო იყო 40 წუთიანი. გადავიღე და მშობელი მეძახის. მოდიო, ჭამეო. და 40 წუთიანი ვიდეო ჩამივარდა. რატო? რატო? კარგით, ხეები, ხეები, ხეები. და ეხლა გავიქცეთ სახლში. სახლო მოვდივარ შინაო. სად არის ჩემი სახლი? სად არის ის ბიწებიო? აი იქით არის. და აი გზაში ავიღოთ ესეთი, რაც სარკისთვის გამოგვადგება. ეხლა დავიწყოთ, ეხლავე დავიწყოთ ისინი ყველაფერი სახლისთვის რაც გამოგვადგება, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა ავიღოთ ერთი კვეთურად. მოდით, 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 არ მოგერიდოთ და წავიდით. გვირაბი ვაფშე. ალბათ რაც მაინკრაფტს ვთამაშობ, ერთი 40-მდე გვირაბი მექნება გამოკვლეული. ნუ შეიძლება ძალიან დიდი რაოდენობა იმასთან შედარებით, რაც სინამდვილეში მაქვს გამოკვლეული, მაგრამ რავი, მე ესე მეგონია და დავიძინოთ. დაიძინე იავნანა ვარდოვნანა იავ ხო. მოკლედ ეს ჩავდოთ აქ. და ეხლა ავიდეთ და ისევ გავაგრძელოთ ხეების ჭრა და ჭრა. ადაც იყოს, მომეცი აქ ყველაფერი ეს ავიღოთ. ესეც ავიღოთ. ეს ავიღოთ. და წავიდეთ და გადავსახლდეთ სადმე. გადავესხათ სადმე. საით იყო ის ადგილი? აქეთ იყო. აი აქეთ იყო, ზუსტად მახსოვს. ის ზუსტად მახსოვს. მე პასუხი. აუ, აქეთ იყო. აუ, ნეტავ აქეთ იყოს. Yes, yes, yes. აქეთ არ იყო, იმიტომ რომ იქით უდაბნო იყო, მაგრამ აქეთაც კაი რაღაცა ჩანს სხვათა შორის. ფუ, ფუ, აქეთ არ მოვედით. გადი გაეცალი ამ ადგილს. უკან მოუხედავად რა გავიქცეთ ეხლა. რო არ ბუ დუ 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 დუ. მუსიკა რო დამენო უფრო კარგი იქნებოდა, მაგრამ რა ვიცი მე. მოკლედ, გადავსილი გვაქვს მთელი ეს რა ქვია, ყუთი კი არა. ვაიმე. კარგი. ვერ აღარ გამახსენდა რა. მოკლედ და მთელი.